ნატრიმამის პირველი ნაწილი, თუ გახსოვთ სცენა, სადაც ფილმის ჰოლივუდის ერთ-ერთ პროდიუსერს უგზავნიან აღმოაჩენს თავის საწოლში ცხენს თავმოჭრილი, მისი საყვარელი ცხენის მოჭრილ თავს. ყველას ემახსოვრება ეს კადრი, ეს კლასიკა და ამის კონტექსტი ის არის, რომ მაიკლ კორნეოლეს უნდა რომ ცნობილ ჰოლივუდურ ფილმში მოაწყოს საკუთარი შვილობილი, ჯონი ფონტეინი, ეს ყველაფერი როგორც ამბობენ არის თან ეყრდნობა ნამდვილ ისტორიას, ჰოლივუდის ნამდვილ ისტორიას, ფრენკ სინატრას როგორ გაიკვალა გზა ჰოლივუდში, მაგრამ ამაზე ცალკე და იმისთვის რომ მიიღოს ამ ცნობილმა ჰოლივუდის პროდიუსერმა, მას ჯერ შეხვდება მაიკლ კორნეოლის წარმომადგენელი, შვილობილი ასევე და გადასცემს ამ სურვილს, რომ ეს ჯონი ფონტეინი მომღერალი მოაწყონ და ათამაშო მთავარი როლი ამ ფილმში. ამაზე თუ გახსოვთ, ის მიიღებს უარს. ანუ მოლაპარაკებაზე და შეთავაზებაზე, რომელსაც აკეთებს ამ შემთხვევაში მაფიოზი კორლეონე, ის უარს მიიღებს. ამის შემდეგ არის შემდეგი ეტაპი და დილას საკუთარი რაშის, ულამაზესი რაშის თავს აღმოაჩენს საწოლში ეს რეჟისორი და მოგვიანებით მიხვდება რას ნიშნავს ეს სიმბოლო, ადგება და დათანხმდება ჯონი ფონტეინის ფილმში მონაწილეობას. რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი? ეს მაფიოზური ფილმების კლასიკაა. რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი? იმიტომ რომ ის ეხება გაგებებს. მარტივად გაიგო ჯეკ უოლცმა, აი იმ პერსონაჟმა, რა სიგნალი, რა სიმბოლო გამოუგზავნეს მას თავმოჭრილი ცხენის მეშვეობით. ანუ ფულის გათათრების საქმეში